Biraz. Ya ne lan? Molodini tamaşız. Az yer var. Az yer var arayayım Aha. Bu prensip şey meru gurt yüceye soğuk lan ne kargat için o sırtıvanız. Tamam, Metagram yok. Ama Ha, hoca. Drahtaba Twitch seçiyorum. O Aktayt bir rol bana onda. O es pristil be kiz bani egreve. Kuşin deli tamaşep su kuvve salbasta. Bana Wild... Aa, Tuho, Wild Pandas'ı bir yarı koyar ki o Jameson'ın. Destroyer tipi onda bana. Aa, ilk Pandas'ı, Pandas'ı harika kaldı. Zirahat, Sashinel Destroyer. Ama Koyalar da kuşi. koyalar pers round İyi, roda. bir helç. Kuram Ham daktova Trevda? enzi gibi İyi, amtrevda tan Ay, rasi başlayın. rasi bu da ciga. Ekmel rats muzrau da qola pes qola da. Ci qvebi ro darbian tqish. Imasats qola da. O mara zan. Tu shen double grafikaze gakda ci qops ver khedav. Ar khedav. Khedav khalme, chaurben khalme, daukne khels. I. Da da sekhla guram am tore ori katsi guiqurebs ert-erti mevarikedan. Invoker-i amasobashi. Banish. Da venumansi. Ну, керда ойнамасы. Дрес рагаца ყველა бани არის ნორმალური, ასე ვთქვა. Нато, си, ну, эс Джеймсонის კაპიტანი ციცნოს მეორე გუნდს და ამიტომ იცის რომ ესე უტოხა ბანებით. Нахуй, მიპო თუ იქნება მესამე. Ну, მესამე ბანი მიპოა ყველა ვარიანტში. Амери კიდე ზევსი. Да, არის მეგობრებო, მე ეს შევდივარ. Rushadzel. Telefonში ჩავხდე. Stream. რა ტელეფონი? HTC Sensation 4G. და არის. ოჩახში? ანუ Android-ზე streams უყურებ. კი, მაგრამ რა იყო სიმღერას დავაყენე Twitch TV არის ესეთ პროგრამა რა Android-ისთვის. ხო. და იქიდან ვერ ჩავხდე და ეხლა დავაყენე მეორე რაღაცა მსგავსი პროგრამა. აჰა. და იმით ჩავხდე. ვა, ჩემ Windows Phone-ს არაფერი არ აშველებს სამწუხაროდ. Ну, iPad-ზეც არის და ანუ iOS-ზეც არის და Android-იც. კი, iPhone-ით შეულებრივად. ახლა რა ის რამე თუ არის. Alchemist-ი ვისაჟი, ორი support-ი მგონი. თუ არ პრინციპში კი support, გუშინ კი იყო Alchemist-ი მიძე, მაგრამ Jameson-ის მხრიდან. Tablet-ს იგივე არ Timbers-საც შეუძლია მიძე წასვლა. Ну, мара упро оффлайн იქნება ალბათ. ეგ ახლა ხო. Nix-ის ბანი, Mipo-ს ბანი არ ყოფილა. Rato, სხვათა შორის Wild Panda-მ DK თუ გაფიქრა Solomid-ისთვის. Timverse-ო ძალიან ძლიერია Strange. Timverse Strange-ს ხო. ე. ახო. ჯერ ბანე, Viper-ი, Rubik-ი და Nix. 10 seconds remaining. 5 seconds remaining. Reserve time. Ну, а вот чапикрда, чапикрда ехла. Да гироскоптеры играли. Ой, цесери банебия. Так. Dire team pick. Mirana. Oh, number 1. Twitch-ი ჩავწერე და რაღაცა ეს მუსიკა ამომიგდა ახლა. აა, გამოსაცვლელი მაქვს ტელეფონი ახლა. ამ სპეში Mirana შემოვიდა ფიქში. საინტერესო. შეიძლება აგრესიული ტრიპლები ხილოთ. კი, თავისუფლად. Crystal Maiden-ი Mirana ამის ინაპირობა. არ და ორი ასეთი ლამაზი გოგო და რა აგრესიულები არიან. Mandilosan და Nix. Nix. Nix team. ანუ ორი slow და ერთი stun. აქ კიდე slow, stun, stun. Ну Timberso slow ასე თქვა. Ну, ბევრი disable-ი არის ორივე გუნდი. კი, ძალიან.
და ვიზაჟი soul assumption-ი არის საშინელი ბარ მიყვარ დასაფიქსი არის ex skill ძალიან ex skill დასაფიქსი არის და ვიზაჟი აღარ იქნება ფიქში აღარასდროს რემეინელი აბა სხვა რაღა დარჩა რატო 3 მილიარდი ძანდით საქმეთაკეთებს აა მაგრამ მან თავი ძალა თავიდან soul assumption-ი არის ძალიან ძალიან damage-ი შემტანი skill-ი თან fight-ში თან სტრაფ-სტრაფად ურტყავს და გურამამ გადაიღო სკრინი და წავიდა ეგრე ნახოთ მეოთხე ფიქი ჯეიმსონის ტაპიქსნე როგორ ჩანს ხო ფიქრობენ ახლა რა უნდა თამათ ანუ ალბათ სუპორტს აირჩევენ იმიტომ რომ ანუ ტიმბერს ოფლაინი მირანა ქერი რამდენი კბილი აქვს ამ ნაიქსე უყურებ და იტლი არა ვერ ვითვლი მაგრამ მეშინი თან კი არ იკბინება იმენ ხელს ირტყმევინება და ამ ხელა პირია გავსებული ამ ხელა ეშვები ერთი ჩაკბიჩოთ ხო ტვის გურამან თუ შეიძლება სტრიმის გრუპაშიო ანუ ივენთის აუ ხო ხო დამავიწყდა ეხლა ვიზო მაგამ ბავშვ და ამასობაში ფანტომ ლანსერი ანუ მირანა ოფლაინი? სავარაუდოდ. შეიძლება რომ მირანა იყოს. შუაშის დაეხმარება. და ტვისმა მიკროფონს აუწიოს უ კიდე თუ შეიძლება. მიკროფონს აუწიო? ო რავი რაღაც ეგრე მომწერა. გურამ შენ ინფორმაციები მოგვაწოდე ხოლმე თუ რამეა? და გურამ ინფორმაცია მოგვაწოდე და ნუგაწუხებ რა. აი ესე кай, აი ხლა. არ ვიცი ალბათ მოხდა. ჩვენ არ ვიცით. აი, გურამას ვეკითხე. აქეთ რა ხდება? ანუ აი პანდაზის ფიქია შემდეგი და ანუ მირანა არ ვიცი. ესე იგი, მე მგონი ისეთ ფიქები მიდის უფრო late game-ში გადავალთ. Phantom Lancer-ი, Live Stealer-ი. ხო, მაგრამ Live Stealer-ი Phantom Lancer-თან აგებს late. Ну, late-ს კი. ნახოთ. გაჩნია ფარმი როგორი იქნება ახლა. ფაქი, აი, ფაქი ლაიფ სტილერის კომბოც შემოგვთავაზეს. და ბანი ჯეიმსონის. მე ამასობაში ვერ შევქმნი. და დარქსები ბანში. ისტორი ბანი იყო ჩემი აზრით. ხო, ნუ მელიგმირის ძინა იქიდან კოტლი. ნუ ფანტომასთან ერთად კოტლი იფიქრეს. ამოვარდა თქვენთან ივენთი? კი, ჩემთან ამოვარდა. მე ხუთებ და ბეინი. ნუ ლაიფსტილის კონტროლი. ვაფშე შეიძლება ისერ გავიდეს ახლა ფანტომასერი სოლო. და შეიძლება მეიდენ მიგრანა და ბეინი აგრესიულზე წავიდა. თავისუფლად შეიძლება. ეგ აი ეს არის დააძინებს ერო. გაყინვა და ნუ. არა იქაც ძლიერი ძლიერი. არა იქაც არა. ალქიმიკი ვისაჯი ლაიფ სტილერი. ნუ ორი მხრიდან ძლიერი ლეინები. ანუ ეხა ოფლაინი უნდა ვაილდ პანდას. კლოკვერკი თამაშია თავისუფლად შეუძლიათ. ნახ. ბევრი რამ შეიძლება ფურიანი იგი. კი, თავისუფლად. ერთი ვიზაჟი თუ შემოგთავაზებს როგორ ალიანსის თამაში რო იყო, ტრეველები რო იყი და ჰაიგრაუნდზე აუშვა ფამილიარები და გადატელეპორტდა ფამილიარები. აი, თუ იქნება და საინტერესო, აი იქნება ნამდვილად.
მიგესალმე. ფუნზი დივაინი ფუნზი. როგორც ფუნზი დივაინი, ხო რომელიც არააწყო. ხო რომელიც სამწუხაროდ არააწყო. არა და თუ აქედან ჩვენ დოტატივიში ვაკომენტარებთ და გაყიდე სატანიკი და დივაინი ფუნზი. აინც ვერ ავაწყობინეთ. სამწუხაროდ. მაგრამ ის წერდით ხო ალბათ? ი ყველგან წერდით, მაგრამ აზრი არ ქონდა. ფათი წამი დარჩა სხვათაშორის არც კი არ არის. რომ გუშინი იყო, ხო დივაინ რა დივაინი კი გუშინი იყო. ჯაიროკო როგორც თქვი. ხო, დივაინი იყო რამოდენიმე. ჯაიროკოპტერზე იყო გუშინი. გუშინაც იყო ჯაიროკოპტერზე და დაკარგა სხვათაშორის. ხო, კი. მაგრამ თავისი ალქიმიკმა აიღო. საინტერესო არის, ანუ სულოში ახლა მე მგონი ფანტომ ლანსერს არ უნდა გაუჭირდეს დგომა ფურიონთან. კი. და შეიძლება ფურიონთან ფანტომ ლანსერი, ბიუტიფულ ლაერი, კრისტალ მეიდენი, ჯავრ, რომელიც ანმანერი რომელიც არის ერთადერთი გუნჩი არის ბეინზე, SSDK ტიმბერსოლ და ნიძე მიდმირანა არის. აა, გასაგებია. ფარი. ცოტა მეტი მაგდებია. აქ დევი ჯონსი, ნაიქსი, აშვიდი არის ფურიონი, ABC ვიზაჟი, აი რაღაც სლეშები არის ფაქი და კინგი არის ალქემისტი. გუშინი იყო, ხო? ნუ აბადონი ვისყავდა აბადონი არ მახსოვს. ჯაური იყო? აა, კი მგონი. დაგონი ააწყე, დაგონი. არა, ჩაოს ნაიქსი, ანუ kill for food-იც იყო. კი. ჩაოს ნაიძე და დაგონი ააწყე. გუნიდან არ გააგდეს ესე იგი. ეთყო არ უყურეთ გუშინ ერთ ჩანაწერს თორე. დაბა თუ ჩასწა საკვარდია. არა, ეს ვარდი შეიძლება. ო, ნუ ანუ ესე იგი, ქვემოთ იქნება 3-3-ზე. 3, ახლა ანუ ქვემო. მე მგონი, რავი, თუ არავიდნენ. ანუ მირანა თუ მიძე არის, მაშინ 3-3-ზე ყველა ვარ. ფურიონი დარჩება თუ ეს 3, მე მგონი ეს 3. არა. არ უცნა. ალბათ ფურიონ ტელეპორტს აიღებს და აო. ი არ. აი დაბლ დემეიჯით. აიღო და ტელეპორტის წავა. და წავიდა ზედა ლაინზე. კი. ანუ ქვემოთ იქნება ექშენი. ხო, ანუ ტრიპლ ლაინი აგრესიული ამათგან და დიფენსი ტრიპლ ლაინია ფანტომ ლანსერი. არც ერთი არ არის სუსტი. ნახოთ, ძალიან საინტერესო იქნება, მეტყვი ორივე სკაი სუპორტი ყავს, ორივე კაი ქერია. ანუ რავი, ნახოთ. თავიდან ცოტა გაუჭირდება ახლა ტიმბერსოლს. ფურიონთან კი. დაბლ დემეიჯია ფურიონთან. თან პირველი სკილი აიღო. ო, არც არმორი აქვს. ო, ხო, ხო, ხარას. ეგერ ნახე რა მხელებს უტყავს. ახევარზე მეტი. კლაუს, თითქმის მოკლა. ხო, ნუ ძალიან. აქ როგორ არის? ანუ 1 მილი სუპორტია, რეიჯ სუპორტი არის. well pandasis paul pandasis prison da akedan kide 2 mili rage supporti ari da rav tsashi unda ukro unda gavadudes fani fantomas maram pasivradgan deini khulebe ukandgana deini mixtar va dabanili ari albat mara sentri artsets ara kuriers moadaineben albat zemot rakh ორიონი დაიჭრა ჯეჯროვის წინ. ნუ ეხა დაბლ დემეიჯი. აი მესამე აიღო უკვე ტიმბერსონი ხარმურიც სამუა რეგენიც ექნება. კი. ანუ რასაც დაარტყავს იმენს დარეგენდება იმენიდან იგი თქვენა. და სტიტები ჩართეთო გურამმა. ჩართული მე ჩართული. აუ გურამ ყაპატი ორი წამით და გოგვიანდა. ეს პრეზიდენტია მაინც და ეხა. რისხანებია. ჩვევია პრეზიდენტს კაბრაძე. ფარმავენ კრიპებს, ანუ ფანტომ ლანსერს ექსპერიენს აძლევენ. ნუ მიძე რა ხდება? მე თითქმის სარა სამი კრიპით უსწრებს მირანა. 4-ით. ხო, ნუ ანუ მირანა აა რა, 11 დენი. ზატო რუნ კონტროლი აქვს ფაქტს. კი, ინვიზით. მაგრამ ბოტი არა აქვს. ო, ჯერ ბოტი. აბა, უშ. ესა დღის და ახლა ასლა. ამ მე ხარ. ვიქ ისე მეც უნდა ჩორთო. არა, შენ გაქვს. რამდენად დღეს და ხო ფაქის ზემოთ ასვა იმის სასაღებად თუ
ისა ბოთლი არ ქონდა. ხო, მე მგონი ჯობდა ჯერ გაიფარო ბოთლი და მე რეასულიყო. ცოტა, მაგრამ მეორე სხივი კიდე რუნა აიღო თვითონ და გაკონტროლებული. აა, აკეთ. აი ის არის, ნამხელა ის არის, მირანას ხელა ის არის, არის გამოსული. ჩვენ უკვე 26 კაც ვიყურებთ. კარგია, კარგია, მე მგონი გაიზდება ეგრეც. თან ახლა დღეს ჩემი აზრით საინტერესო თამაში უნდა იყოს. სიმართლე ვთქვა, ხვალინდენ თამაშს ველოდები ძალიან. მაგრამ მაინტერესებს რა მოხდება. ვინები თამაშობა? კაპა და ფეიშენტი. ლოადი მე მგონი ის ლოადი გვაქვს? რაზე? ლოადი. არა, ლოადი, არაფერი არ იქნება, 2 წუთი არის. ო. და არც არის არაფერი, რა ლოადი. ნავი, ალბათ ფარმის ლოუც ამბობენ 2 წუთის. ვერ შემოდის. გამოვა ანუ რა ვიცით. ცა ცა და ლოუდ გეიმ არა ნახე რას მოწმე. დღეს უცა რა არის? კი. არის რაღაცა, მაგრამ. რავი გაუშვი რა. ფონზე შენ თუ ჩაჯდები მას მაშინ ეკრანს იმას კიდე ხო დოდატივიში. ო არ და ტვისი ჩავსოთ. ხო ჩაჯდეს ტვისი. ხო რა მგონი ჩავს თუ ეგრე იქნება ეგრე გადადი ახ ჩანალი. მე ხა შენ გურავ ხო? ლოუდიდან არ გამიშვი არა ეს მართალი. ეხლა გავხშირეთ. იმედია გამო. ხალხი ამდენ დოტას თამაშობს. იმედია დოტის გამო არ იყოს.
მეხუთე მოვიდეს და უჩქაროს. მე მგონი წეგან გააგდო beautiful ან ჯაური რომელი აქეთ მხრიდან გააგდო ჯეიმსი. Go, about Sadot. Ready. Now, whatever Gundin Zagaris. I, David Jones. Now, who try it? I mean, the yellow dig. Last silver. ნახოთ აბა რას გაუშვეს. მე აი მაშინაც ხვიძახი უნდა დავტესტოთ მე ეგლოვი და ვერადა ვერ დავტესტოთ. ხო, ნუ სუ თამაშებია და ხა დავტესტეთ. მოგვიწია ლაივში დატესტო. არა? რა, ჯერ 0-0 წე, მაგრამ ჯერ შემოვიდა. ნუ ჯერ მეგონი ყველა უნდა ჩაიტვირთოს. ხო, ალბათ ყველა უნდა ჩაიტვირთოს და ყველა უნდა შემოვიდა. როგორც ჩენიც ჯონს, ისე ვიცით ჩვენც. არანაირ მოვატია. აი. და ამიტომ რომკ და ოლფიკ. არა, არა, ლოდი. გააკეთ, გააკეთ. გააკეთ, ა? ე. ანუ ლოდია. სადავიდა ხალხი რა იყო ეგრე. ე, ორი წუთიდან გააკეთა ლოდი და რა. რა უკნა მეტია ბა. აი რელოუდ მაშინ. ოღა პანიკა. ანუ მეც მეგონა რომ ლოუდი არ იყო. ხო თქვი არა ყველა უნდა ჩაიტვირთოს მეთქი ჯერ და. სუსტრაფობა იყო. მე მიჭედავს მაგრად. რატომღაც ე რა, თან მაგრად გამიხარდა მეთქი ეს ლოუდი რაღაცა, ო დისკონექტ, დისკონექტ, დისკონექტ. გავიდნე, დავიდა ეგ. ხო, ნუ გავარდი იმ კონჩში. ну я гараფერი ახლა ვიცით რომ ყველაფერი იქნება და ამიტომ სტარტოთ და მზად ვართ. так дайте გადავამოწ ხო ლოუდი მოჩერეთო. წერე კიდე თუ გავარდა ახლა. ეს ლოუდ. ეხლა როარ ჩაიტვირთოს ვიკაიფებ მაგრამ აი შემთხვევით სხვა თამაშის ლოუდი რო ჩამეკითხა. არა მე მგონი რა ვიცი, სხვა თამაშის იმედი არ ექნება. ამიტომ ნახოთ. დაველოდოთ. აი შო, ყველაფერი მზად არის. ანუ ლოუდი მუშაობს რაც თავარი. ხო, ნუ რაღაცა წამები დავკარგეთ, მაგრამ ანუ ახლა 17 ზუსტად გეტყვი 2 წუთი და 17 წამი იყო და ახლა ვის რა არ უჩანს? ახლა ეს ტრენტებს ვერაფერს ვერ უზავ. ანუ ტრენტები ხო, პენსიაში 15 წამის მერე მე მგონი ყველაფერი გასწორდება. ხო, ნუ არა, ნახდა ჩემი ბრალი აღარ არის, არაფერია. უი, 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 კვდება ფანტომ ლანსერი მგონი.
ქვემოთ არა. ვარდი კი, ვარდი იდგა და მინუსი. მეორეც ქონდა ასე რომ. კრიპები, რა კრიპები? აი, ხამოდია. მიწე კრიპები დაიკარგა. ო, აი კრიპებიც მოვიდნენ. ხო, ნუ ეგ უკვე ვოლვოს ბრალი არის. სამ სამწუხაროდ მე ვერაფერს ვერ ვიზა. ესე კურიერი ორივე საინტერესოა. არა, ორივეს ყავს კურიერი. არა, ხო და ორივე იქით ბუარი აქეთ უბობს. აი, ფეისბუქზე აწვა ამასობაში ფურიონმა. ნაიქსი რაშო, ნაიქსი რაზე მიდის საინტერესო. ნაიქს არაფერი არა. ნაიქსი ფული გხო აქ არა? არა, არა. არა, 400 იყიდა. ხო, ნუ ბუცი. ვიზაჟმა შეიძლება. აა, ნუ ვისაჯი რა თქმა უნდა, Soul Assumption-ი დაადურებდა. ნუ მაგას ვიზახი, Soul Assumption-ი რო არა, ვიზაჟი ბევრად. და უაზრო არა, მანამ ძალიან ძალიან ისეთი. აა, მირანას ბოთლი აქ. ფაქს არის მე აღვიძე, ხო? არა, ფაქსა. კი, კი. ნუ ფარმში 210 კრიფი აქვს. შეიძლება და ამიტომ თანაბრად არის. დაში დინაით ფაქი უწევს. ერთ გავიდნენ ბევარდზე, პოის ბარდი. მარტო მე მიწედავს ახლა როცა. აუ მე არ მიჭ 16 კინგი მაგ. მე ვნახოთ მე 32. ხო, ანუ ესე იგი ლოდის ბრალი არ არის. ნაიქსი ფარმში ასტრებს საკმაოდ. კი, ნუ პანტონაცებს არ აქვს, დგას უკან, იმიტომ რომ ორივე საფურთი პანტონაცებს არის წყეში და დივორცს აკეთებს. კი, ერთხელ მივიდა მოკლეს და მეორეცაც მოკლავენ არ გაუჭირდა. ხო, თუ დატო ეს უპატრონოს სპორტები. ხო, ნუ ფარმი არა აქვს და ლეიჩი თუ მარტო არის დარჩენილი. ნუ ვერც ლეველში ვერ ასწრებს და ვერც ვერ ასწრებს, ანუ რის გამოც შეიძლება და მაგით. ნუ ეხა 4 გახდა ნაიქსის 3-ია, მაგრამ აზრი ფარმი თავი. ნუ 9 კრიფით უსწრებს უკვე ლაიფ სტილერი და ამიტომ ზემოთ რა ხდება? ზემოთ გადავნახოთ ფურიონი. ფურიონი ჰილს ახლა კომენტებით, იმიტომ რომ ანუ სტაუჩი ბლოკავს ნახევარ დემეიჯს და ჩია კომენტებით. зато пассивный скилл мешал. Ну, а як, види серьёзный чуби вардет. А вин мохснис вардс. Ну, из варды сейчас гакрила, а мохснар дачирдеба. Помана 50 голд. Самагирот эс ар гакрева джерджи робиц да. Эс. Да, эти прям, а мы сел деварт, да и сел варды. Хо, ну. Серьёзный чуби, это найс там фейсбук. Вин мой гипс нахот там. ეს ვარდი? არა, ვერ ვიცი. მოერთლება, მაგრამ როგორც ჩანს, პარტეს ახლა. White Fantasy იგებს. ანუ დივარჩი ვამბობ. ისეც 1500 გოლდი და 400 XP. ხო, ნუ იქით ორი ფარმავს, აი შეხეთ ლაიფ სტილერი და ფურიონი ორივე კარგად ფარმავს და აქ მარტო ფურიონი ექსია უკვე და თან ფაითებშიც კარგ ფეისბუქსი აქვს უკვე დემეიჯ შეიძლება სკარგი. ფეისბუქი რა? იქ აი დემეიჯ შეიძლება. 24 დემეიჯი. აი ფაკი და მირანა ერთნაირად არიან და ის ფანტომლანსერი ვერაფერს ვერ ფარმავს საერთოდ. ეგ არის ძალიან ცუდი. ანუ ფანტომლანსერს აი ხო რამენაერ თან ამ ფაითი უნდა. არა ფაითი ვერ უნდა, იმიტომ რომ ფაითში პირიქით. ფაითი არა. აი უნიან. კურიერი არა. და აი ვარდი ნახე სად დაუდგეს. ხო, აგრესიული ვარდი არის, მეან გააკონტროლე და ეხლა მირანას ულტი დაინახე. დაინახეს კი. არა, მირანამ თავის თავს გაუგეთ და ულტი, იმიტომ რომ ფაქი. აგე რაღაც. არა, ვიფიქრე გამოვიყენ ხო ბიტკოინი. არა, არა, ვერ გამოიღეთ. არა, მე მგონი პირიქით ისინი უფრო მოკლავენ. როგორ არის? თუ ვიზაჟი უცებ მოკლეს. ხო, კიდე მაშინ. არა, ფურიონიც ჩამოა. ულტიც მოვა ფურიონის. ულტიც. აი ფაქმა მოკლა მირანა. მიძე. და ბეინი. და ქემოთ ბეინიც მოკლეს. აი ფურიონი ეგრევე ჩამოვიდა. მოვიდა. რა თქმა უნდა ეგრევე აქა. კი, ნაიქსიც მანდა. ე მინუს კრისტალ მეიდენი ეგრევე. ნეიჩერ პროფიტმა მოკლა. ნუ ფანტომნასერი გადარჩა, არა? არა. ბოლოფიქი ის მიდა ფურიონის და მიდასი ფურიონის მე მგონი. არა, არა, ფეისბუქში ეგა, არ ამგონი მე გავიქცე. უფრო რაღაც ფუშ ფუშ ზე გავა. ნეკრო.
ვიხილავთ დაგონს მირანაზე. გუშინ იქნება ჰექსზეც დავიდეს. ი რატომაც არა. ეგრევე ჰექსზე? ფერსტი თემას? შეიძლება. თავის ფლოს აწყოს. ხომ ამ შემთხვევაში ფარმიც მიდის და რავი, ქილებსაც ქილებს არა. აა ერთი ქილი მაგანაა. ი უკვე გააგეთ. აი ტიმბერსონ შეისი შეუძლია მოკლას. იგი, იგი. აჰა. კიდე ლოდი? არა, არა. იმედი არა. ტიმბერსონ უკლავს და იმან პაუზა. იმან პანიკა ეგრევე. და ეგ წავიდე ეგრევე ჩატი გაიწე. ეპე თუ დაიწყო მგონი გას. ვერ მოვა. ვერ მოვა, ძალიან ცოტა ხედავ. არა შანსი არა. და ეს არა მოკლავს. ულტი? ულტი? ქვემოთ ამასობაში. დელი კილია, მაგრამ აქ დაჭერობა, აი მოკლა, მოკლა, ხო თან მოკლავს. ქვემოთ გადავედი. მე ზემოთ მოკლეს ხლა წესია. აინც მოკლა ზემოთ. ქვემოთ მოკლეს ხლა. ალბათ ჯობდა ფურიონი გასულიყო ტეპეთ. მოასწრებ. აი ნაიქსი რამდენად გადარჩება ხლა ეგ მომენტი. ნუ მე მგონი ვერ გადარჩება. ამასობაში ვისაჯი და ალხიმიკი მოუკრავთ ქვემოთ. ამ მეიდენში გაცვალეს აქ. ანუ მირანამ განგიქნა და მაგითო ეს გამეკვირდა. ეროუც აქვს და ვერ გადარჩება. აი ეს. ხო და აი რა რეგი მიასრო, აი თუ მიასრო. აი ამოხდა და მირანა მოკლა და ფურიანი მოკლა და კი მირანა ორი უკვე და მესამესაც მოკლა. -4. მაგრამ ბაი ბექი და აქედან მინუს 3. ხო, მაგრამ მანუ 3-4. ბაი ბექი იყო. Radiant's middle tower is under attack. ო, ბაი ბექი. ანუ ა მექანიზმს აწყოს ფული. ხო, მექანიზმს აწყოს, ეხა ნახე. ძალიან აგრესიულად თამაშობს, ყველა ფაიტში მონაწილეობს. არც ფლიპ ფუშავს, სადაც ფაიტია, იქ ტელეპორტდება და მაგ დროს თუ ეგრე თამაშობს ფურიონი, კარგი არის, იმიტომ რომ სტრაფათაც გამოიტანს მექანიზმს. თითქმის აქ რამდენი 120 გოგი და ქვემოთ ფუშავენ. ნუ არა, ქვე აი ხალ ტავერს აი გაიტანენ და ოი, ის თავი. ინ ოჰოჰოჰო, საულე სემშენი დაადუღა. რაც კი შეიძლება და ყველაფერი მოხდა. ნუ რაც კი რა, ორი სკილი მოხდა, ერთი საულე სემშენი და ერთი ალქიმისტის სტანი მგონი კიდე რა. და მინუს იმისგან, ACE-ის სპრეისგან. ანუ მინუს ACE-ის სპრეი რა არა მე ვარ. მეტი რაღაცა. მექანიზმი ზათაიდეს. მექანიზმი. იმიტომ რომ მაგან მოკლა, კი, კრისტალ მეიდენი მაგან მოკლა და თულიც გამოუჩნდა. რავი რა, ჯერჯერობით ფანტომ ლანსერის პიკი არ ამართლებს, ისე ვთქვა. აი შენ. ჩასვა და მინუს ბეი. ჯაური მინუსი ალბათ. სულ სემშენი და ბლოკავს, ა ვერ ბლოკავს. გადარჩა. გადარჩა. ა ფრენჩიტის ვერ მიწდა. კი, გადარჩა. ნამაგეროთ მინუს თაუერი. ხომ თაუერს აქვს პრობლემა თუ არა? არა, ვიღაცა ტელეპორტდება. ტიმბერსო უკვე და ფურიონი მინ არა. გადა მოას მოას. ვისაჯი და ნუ მან არა ტიმბერსო და მე მგონი ვისაჯი. არა. ეხლა აღარა. აჰა, ინფიბილ და ოპა, დაბლ დემეიჯი. ფაქის ძლიერი უტი. მინუს კრისტალ მეიდენი. მინუს ბეინი. ია, შემდეგ ჯაური აუცილებლად. ამჯერად ვეღარ წავ. აი ხლა დაიცემა თაური. კი. მიძე რა ხდება? მიძე მირანა ფარმობს, მაგრამ მირანა დგას თავისთვის წნარად ფარმობს. არა, ვერაფერი, იმიტომ რომ აი შეხედე, პირველი ლასტითებში, პირველი 3 არის დაივსილა ფურიონი და ფაქი და პერემოდეს მირანა, ნუ ფაქი ჩამორჩება 9 კრიპით და მე მგონი მინუს თაუერიც გოლჩიც. XP-ში? ხო, ნუ მედალიონი ალხიქს. ტ
და პროფე ა პროფესია არავითარ მაგრამ მიყვებიან. მიყვებიან და რატომ უნდა გაბექონ? 4 გმირი აქ არის. და მექანიზმი აქვს. 4 გმირი აქ არის და მექანიზმიც აქვს და ფურიონიც ყავთ. იმის ხედავენ ტიმბერსოუ რომელიც არის ტოპზე და ქულდაუნზე აქ ტიმბერსოუს ტელეპორტი ერთხამოვა და მაღლა ესე ციციენ და რატომაც არა შეიძლება ნამთავერსაც აუცილებ აზრი არა მგონია გლიფ მოუჩვენოს რა ხა ფულიონის ულტი უნდა იყოს ესით არა ელოდე ეხლა არის ტყუილა გამოყენება მაგის ხო ტიმფაითისთვის ინახავს და ალქიმიქს, ნუ, ძაა. ულტი აქვს, არა? არა, აქვს 5 არის ძაა. ო, და ამიტომ ულტს. აა, ნუ, ეხლა ილუზიაზე. გადმოიგადმოთ. აა, რაუნდოთ რო მაგას ამასობაში ტიმბერსონ აიღოს ზედა თავერი, რომ კი, აიღოს. რაცაში მაინც გაგა. ძალიან დიდხანს ლუტყავენ და ირანას ულტი. აიმე, ვაიმე, ძალიან დასტი მინუსი, ბეინი. მინუს ალქიმიკი და მინუს მირანი. არა, არა. აი. მაგრამ მინუს კეთავენ. რანაირად ხედავენ? დასტი რა. დასტი წეღან გაშლა, დასტი კი წეღან გაშლა და დასტი ვისაჭმა. ინდერსოუც მოვიდა. ინდერსოუ მოვიდა, ფანტომიც ხედავენ, დიდა? არა, ვეღარ ხედავ. მაგრამ ისეთ მომენტში ვითომ მაგას ეცდება. ინდერსოუ მისდევს ვისაჭს. და რავი, ალბათ მოკლავს. არა, პირველი დაადო ვისაჭმა და გაიქცა. არა, მიიდე მისდე. ჯერ არავის არაფერი არ დაუდია და არ გაქცეულა ეხლა. არა, აი, მოკლას. კი, კი. ზანძნელია, ინდერსოუსიდან გაქცეულა. და ამ დროს პაკმა შუა გაფუშა და თავერს დაიდან. კი. ის სპორტი თავერში გაწვა. მოშინ ლაივ სტილერს 1000 არა რაღაცა იყიდა ლაივ სტილერმა იყიდა რამებსაც და დაგი აქ ფაქეს ფაქეს აქ აო ფაქს აქ დაგი დაგი დაგს აქ ფაქერი რა ძახალი მოვიგო მე მოპატიეს ფაქს აქ ახალი აი ჩემი ახალი მირი არა კაი ბიჭო აი ვახო მე გუშინოდი ვანოს რო ისეთი ის უნდა შემოიტანოს აი ეს პრობლემა რო ისა როშანის ფორტიფიკეიშენი უნდა ჩართოს ხუთამიან აა რა ცუდი იქნება და რა ვერ როგორ ერთხელ უნდა შეეძლოს თამაში დი არა თამაში არა რო პრობლემა რო თქულა 10 ფუთიანი თულა ო რო იცი და ვერ ასწრებ და უცებ რა ხმითა გიხი და ხუთამში წამოვიდა რა აი ისიც განგავენ ახლა ფანტომასებს და მინუსი ის ეგ თუ არა ის მაინც იქნება კაირო თუნდაც მედალიონი მინუს არ მომდის აი რო შანზე დაბლინგეს ხო ანუ შანზე შე ფანტომთაური ეს ანდრონი ახლა რო შანსაც მოკლავ ეს ისინი ამას ნეკრონომიკონს აწყობს რეცეპტი გადაჭი ორიანი ხო კი რატომაც არა ნაიქსი მა დრამები და მე მგონი წავიდა მორდიგანზე ალბათ. აა პაკი დაგერით. Ну არა. წინ არიან აშკარად. გოლჩიც უფრო წინ წავიდნენ 7500-ზე და როშანს მოკლავენ. Ну გოლჩი ოდნავ გაჩერდა. ხომ არა ხა როშანს მოკლავენ და უკვე წინ არიან. და პაკმა ზემოთა გავიტანოთო, ეს არ გამოვა. Best of 3-ია ეს თამაში. კი, კი. და აი ხა 50 გოლს შეირგებს კრისტალ მეიდენი. გვარდინა ხო? მაგას აუვერ შეირგებს დაიერი. იი, კი უეჭველი. ნეკრო არა, ნეკრო აი სტაურ და ნეკრო ეკ. ა გასლას შუა გაიტანეს. ყველაზე კაი სიყვა. და ნახე ალქიმიკმა რა იყიდა. ჯიმ. ო. ირანა სულტი ფანტომ ლანსერი და აა. მინუს თეორი. იგი, იგი. და აი მინა. არა აპირებენ ჩხუბს. და ერო რა. ეხა დასტი იქნება. ფაქის, აი დასტი. დასტი რა თქმა უნდა გემი. ნუ არ ჯიმ ჯერ არ მოსულა. აი და ეგ მინუს.
Inverso minus Crystal Maiden. Minus Painit. Minus Paini. Ноли самში გასულეს. Თავი იგი ყველა ვარიანტი. ა ბაზა და ეხლა გამიტელეფონდება. აკი გადარჩა. აი ნეკროები წააწო ფურიან. მინუს მირანა და რავი მე მგონი მინუს თამაში. გოლდი არის. იგი 10000 მეტი, ახლა კიდე თაური. Radiant Stormtower has fallen. აიგ ისიც აქვს ნაიქს და უი რაკნა მორდიგანიც აქვს ნაიქს გამორთ ვარმლეტი და მაგდროს მოხდა თავის ერთი გასტოლა ასე ო მარა შეგრუნდა და კრისტალ მეიდენს მოკლავს ალბათ ე ნუ ვისაჯი არა მინუს ნაიქს უნაც მოგე ტესამს გაიტანენ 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 და მინუს დინაი არა არა პროფეტი პროფეტი გაიტანა და მინუს ვისაჯიც და ფურიონი ბაზაში წავიდა გოლდი არის უკვე 13000 ფაქტიურად და XP-ში არის 5600 ოდნა რაღა ოდნა კაი 4000 მაგრამ გოლში რაღაცა არ ჩამოწია აა უი ეს რაღაცა ბაგია რაზე. ჩემთან ანუ აი ხო მოკლა ფანტომ ლანსერი ანუ ვიზაჟი და ჩემთან არ ნახეთ და ეგ მოკლა სადღაც მე-13. ო გოლდიგერ გახსენი და ნახე რა. აუხსენი და კი ბატონო მასია. კი ბატონო ესე იგი ხო? კი. ანუ ეგ ვოდის პრალი. ალბათ. ეგ დიდი არაფერს არ ცვლის. ბლასტონი აქვს. Timbersos, კი. ეს кайა. მეორე ლეველის ნეკრო, მალე მესამის ექნება პროფეტ. რაღა ხო? მიძე. დაიჭირეს მირა. და towers შე დაფუშავენ ფურიონის გადმოვა. ბაზაში გადადის მესამე ლეველის ნეკრომიკონს აწყობს და გადმოვა. ი აწყო. გადმოვა ეხა მიძე. შევლენ ალბათ სტიან ყოველ შემთხვევაში. ხო რატომ ახარ ეხა მესამე ლეველის ნეკროები რამდენი ცხოველი და ბეინს და ბეინ მინუს არა მინუს ბეინი არ დაძინება არაფერშულს. შანსი არ აქვს. ბეინმა ბაიბექი იქნა. სტილოვენ ეს ლაინი და კარგად მგონი აი მანდიტე მაგრამ ეს ვითომ შედიან მაგრამ ანუ გაბი სწორა ნაიცი ზემეთები ეში ამთავერსაც გაიტანენ და მერე შევიდნენ ფაიგრაუნდი ხო ნუ თან თუ რამე ფურიონი ყავთ გადავა ნეკროები ხო, ნუ თა გოლჩი ძალიან ძინარი. და სმოუკით მიდის რედიენტი. რაღაცას. დაბლდემი. დაბლდემი, და ფაქ სექსი ექნება მან. სად არის ეს ოფაკი? 300 გონდი. სკეპტრი აქვს ვისაჩს. 300. ე. ნუ ულტი აქვს ქულდაუნზე და. ამიტომ ფურიონი რაშვებო. ფურიონი აწყობს. ნუ ჯერჯერ ნაიქსმა აწყო რაღაც. ა სანჯი აუწყია ლაიფ სტილერს. კი. და ის
იგი და ისი არა ისი ვიტალი ბუსტერი ისი რატომა რასაც არასა და შეიძლება როდოფატოსია ანუ ვანკა ვანკაი არ ამგონი ესეთი ცხელა ბრონია თან 22 ბრონი ABC-ს ვიტალიტი ბუსტერი აქვს. ხო. აა კურიერში დევს. აა ნახ. მე 900 კომბინანდან ალბათ სანჯიეს საწო, მაგრამ მე უფრო ასე ალბერდო საწოს. Silence. აქ გაგძელებს ფანს, სანამ ისიცი არ ექნება. там пришёл планс, а я хотел бы ещё что-то пойти. Варди ахт, шენი რა ხედავენ? ასის ნახე და ეგრევე დაუტ. აი, არჩო, აა, შეუძლია. ნაიქსი. მარა მინუს ხარ. მინუს ბეინი. ი და კარგად ითამაშა ძალიან ტიმს. ა პაიბეკი ფნა ფურიონმა და ულტიც დაბლ ჰილი და არა არა მინუს ნაიქს არა არანგონია არ წინდი გავიდე საკეთო შედავთ მაგის დიდი რეგენერაცია რა წავიდა აბა და მირანაც მინუსი და ფანტონაც უსაც მოხდა აუ ჯემი ახი მაგრამ გამოვარდა ჯემი და შეიძლება მოხდეს აღარა ჯემი აქ ვისაც ვისაც ანუ მინუს 5 იყო ხო ეს თუ კარგად დაიწყო კარგად დაიწყო აი ტიმებს მოკვდა ანუ მინუს 5 იყო არა მიქედენ ძალიან ბევრი იქედან მინუს 5 მოკვდა თუ არ ვცდები მინუს 5 არა ფურიონა ბაიბი კი აი ეს ვიზაში გადარჩა ვიზაში გადარჩა ფურიონი აგძელებს თავის ფანს და რა გასაა ალბათ შეიძლება ფანას ექსია აქვს აქვს ექსი აქვს ექსი აქვს ექს არ ამგონი აღარა აწოს ჩემი აზრით შეიძლება დეზოლატორიც ააწოს და არა ექსი მაინც რაღაც. დავარაუდეთ ექსი. მანტა არ ამგონია იყოს ახლა ამ ლინგზე. ო ექსი არ ამგონია. ექსი რა? მე მგონი. ნუ ულტიმეით ორბი იყიდა. დავარაუდეთ ეგრეთ. ამას უკვე 27 კაცზე ყოფ. ფაქში არის ნაიქსი ჩართული არმლეტი. ხო ამაზია. აა კურიერიდან სოლკი ეგრევე და აა ხედავენ რომ ეს შეფერილი არიან ეფო ფოტო დიდი გამოვა მოუწოდ აა დაიჭირეს აი კურიერი აა კურიერი მოყვება უკან ცოტა მელი არის ხურიანი დაიჭირეს შანსი არ ქონა ბეისმანს აი ხან მგონი მიძე ჰაი გრაუნდზე ამ 1000 სულიერ სადღაც და 2000 3000 ექსპერიენსი აი გრაუნდი რადიან და მარა ფექტორი ფიქსი ფექტორია კი აი ანდროს ტიმში უნდა გქონდეს ერთი ის აღარ შვება ერთი აღარ შვება მე როგორც ვთქვი აღარ შვება ელმო დომინატორით როგორ არის დომი აღარ შვება როდის დააფიქს არ დაუფიქსოთ ანუ იბირო იმათი კრიფი და კი თუ ბექტორი აღარ ან ვისტი უნდა ყავდეს გამოიყვანო არ ფასო და ა აღარ არის ბექტორი ერო აი თან მგონი ამას იმიც აი და მიცა სამივე და ურტყონ მიცაც გაიტანენ და ესენი ტოპსაც გაიტანენ მეგონა ნეკრომიკონები ფემილიარები რა არის
ინუს არა არა აი ბაზაზე ძიან ა ტვის გურამამ შენი ხმა ისმის ძალიან შორიდან მინუს კრისტალ მეიდენიც მინუს ფაქი და მინუს ბარაკი ფაქი მინუს ირანაც ალბათ მინუს ვისაჯი გემი არა იყო ეს აიღო ეგერ გემი ხო არა ფურიონმა იყო გე ფურიონმა იყო და ჩას და აი ის არის მოხდა მშვენიერი მინუს ფურიონი დაუბრუნებს ახლა გემი დადე ბიჭო და ფანტონასი მაიღო ეს ნუ ფანტონასის ბაიბექიც იყო აქ ისიც აღსანიშნავი ხო არა ნუ რა თავარია გაიტანეს ი მიდი გაიტანეს და ისთვისაც მივიდნენ აი მას სანჯეია შეგანდაკა სანჯესთან მექანიზმი კლოკვე ინვერსი ნე ინვერსოს კლოკვე რეგიენს ბოტომ ტაუერ ის ანდერ ატაკ შეუძლიათ ახლა რესპაუნის მერე როშანი მოკლან და შევიდნენ ხო ანუ ექსპერიენსი 2500 ნუ გოლჩი უგები არაფერი არ შეცვლი აი ტოპი ბოტი საერთოდ არ არის გადამილი გასაკეთებელი. და არჩენი ხო რას ამბობ შეტანილი არ ეს ამ. აი ხო როშანსაც აწყობ. როდოფატოსი ის არის. როდოფატოს ამ ისე გამოიცა. ე slow zeikten. ანუ ორი grave chili რო დაადოს და როდოფატოსი წარმოიგინეთ 80 12% slow ფაქტიურად სტანია. ხო, ნუ დაჟე სტანზე უარესი. აი, როშანი მინუს როშა. ნაიქსი აი. ი და ხა შევლენ უკვე ტოპ. infesti pakshi miranas arafer yash ak kholo beini beiza to minus bein i quella variante gagijdeba da akhlo beini ro dainakha da daazina furioni ulti paks da brag da naiksa amokhta pakidan შედიან კი მინუს ფანტომლანსერი თანაპირებენ თან არაპირებენ ფაითს არა შედიან ფანტომლანსერი მოკლეს ბაიბექი არა მინუს თაუერი არა ვერ დაიცავენ ჩემი მინუს კრისტალ მეიდენი იქნება ხა არა შევიდნენ და GG უნდა დაწერონ არა აი GG ხვიდა დაწერს 1-0 ანდა სასარგებლოდ შევახსენებთ რომ best of 3 არის და შემდეგ დაგველოდეთ კიდე წახვიდეთ ასე მგონი ტვისი მუსიკას ჩართავს როგორც ხდება შემდეგ მოუსმინეთ